kıymet ama kongam siyan. Daire bir duman olmak en azı yani. Hatile bir halkı falsırın yani. Zıma bir cevri davdo ve tarzı yani. Masih evnen halkı falsırın yani. Zıma bir cevri davdo ve tarzı yani. Kolo çeniz yiburem Şeni gulistarı Eklevi goks aklız vergaları Vergala de şeni gulistarı Eklevi goks aklız vergaları Ova! İrövü ekşi midem okuyotsa 25 წელი გისულდება რაც ხარ სცენაზე და ეს არის ძალიან ბევრი. როგორ ფიზიკურად შეცვლილი ხარ ძალიან. კარგად გამოიყურე. ხო და რაღაცა უფრო გავარსკვლავებული იერი გაქვს. სიკაშკაშე მოგემატა. შენ წარმოიდგინე 90-იანებში უკვე ვარსკვლავს მოძახოდნენ. იყავი ვარსკვლავი. ხო, ალბათ რაღაც წლებმა თავისებურად რაღაც ლამაზი იერი მომწე. 25 წელი სცენაზე. Sonunda patris dizdi. Ots melodebia. Modian chens mosatsvelat da. Es chentisa qolaze mtavari. Me zalyan bedneri va ra eseti auzaori xteba da qolaze qalva da modian chens mosatsvelat. Ormeza khodi tsu tsvel. Am dres upro meta damneuli var tsvel. Che medo prepe da. Tu ma tsu qetovi va. ხოლმე კიდევ ერთი წელი გავიდა კიდევ ლამაზე ჩევსი კარგად ჩემი ხოთავიგა მომულა ვისტატი დაფე ჩაგი ფუტბოლში სამდე აბრა გია არც მეტი არც ნაკლები არის ბაბუა. შეკცალა ბაბუ, ვანდა როგორი ბაბუა ხარ? კი, რა თქმა უნდა. იმიტომ გოგო ყოველთვის მინდოდა შვილი. ხო. ხო და თამედე და გარდა მეცვალა ის მოსახელია ლიკა, ძალიან გავს, ლამაზია. და რაღაც და უბრალოდ იცი ის ვერი მაშები, პატარაა ჯერ და თორე მე უფრო ალბათ უფრო მეტი იყო და მე ჩემი უძროების გამო რა დაკავებული გავიცნეთ ხო? გავიცნეთ. დღეს გვაქვს ოჯახური პროფილი, ამიტომ ჩემთვისაც წარმოუდგენელია, ვერც დავიჯერებდი ვერასდროს დღეს პროგრამს ხავს გია სურამელაშვილის ძალი და პატარა ისა. გამარჯობა. აი როგორი გოგოს სტუმრაც. პატარა პრინცესა. ოჯახური პროფილი გვაქვს. როგორი მამა მცირია და რა ასახავს იყო გია სურამელაშვილის რძალი. მაიკო გიას ვიცნობდი,
იქამდე სადამ გავიცნობდი ნიკოს. ან ჯერია გაიცნობდი. ჯერ მომთილი გაიცნობდი. ძალიან მიყვარდა, ვიყავი გიას თაყვანის მცემელი. დღესაც ასეა რა თქმა უნდა. და ძალიან ხშირად დავდიოდი მის კონცერტებზე, სადაც მღერო და ყველგან. გავიცანი ასე. მე მეხდა ისე რომ სოციალური ქსელის საშუალებით გავიცანი მისი შვილი. და იცოდეთ რომ გიას შვილი იყო თუ მერე გაიგეთ. გიცოდი. ხო. მერე თვითონ ნახა ჩვენი ფოტოები, ჩემი და გიასი და დაინტერესა ვინ ვიყავი. ანუ ესე სერიოზული ფანი იყავით გიასი? სერიოზული. რამაგარი ესეც რაღაც ჯერ არ მოუყოლია ჩვენთან. ჩვენ კონცერტებზე ჩვენთან მოდიოდა ყავილებით და ძალიან და უკვე ურთიერთობაც ჩამოგვიყალიბდა და როგორც მეგობრობის და იმიტომ ძალიან ხშირად იყო ჩვენ კონცერტებზე. მერე მე მოხდა ისე რომ ნახე მეტატაბი. ო, შენები ჩვალები უყარს. აი, გენები მაინც თავისუფლად. გენები დიდი, რომელიც რა იმას ეტაკა. გაბუს გოკოა. სიყვარული საბავი მომიყევით რა, ბრაფში ვართ მაინც. უკვე შემეხვიანა პირველად და მითხრა, საიდან იცნობ мама ჩემს? ნუ მე ვიცოდი გიასგან გადმოცემით რომ ყავდა შვილი. ხა, ნუ დღეს არ უყარს ფართო საზოგადოების წინაშე ეს ვარსკვლავურად გამოჩენ, ამიტომ არ არის დღეს პროფილი. მაგრამ შორიდან უთხრით მოკითხავს. შემდეგ ნუ ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა საკმაოდ ახლო და პირველი რაც მგონ როდესაც მთხოვა ცალობა ვუთხარი რომ ჯერ უნდა ვუთხრათ გიას, იმიტომ რომ ძალიან დიდ პატის ვცემდი და ვცემ და ნუ თუ გიას რაიმე პრეტენზია აქვს ასე ვთქვათ, იმიტომ რომ რატო და ძალიან მნიშვნელოვანი ანუ გიას ვეთქვა არა შენი არიკა გიას ვეთქვა არა ურთიერთობა აღარ გამოიჩენა არა იმიტომ რომ გიასთან არ მინდოდა ნამდვილად ურთიერთობის ანუ მოგვერანი ასე გიყარდა? კი, ძალიან. ანუ როცა არა, ეს არ სურს, ალბათ მამამთილთან და დედამთილთან ურთიერთობის გავსა. ხო, ნუ რა თქმა უნდა. რაღაც არასასურველია. როგორ გითხრეს გია? მე ვიწერე მესიჯი. რა, რა ეწერა? აა მოგო მცალობა მთხოვა. აუ, ვიღია თქვა. რა თქვა? არა, არა, არაფერი. ვიცხა მოდითო ჩემთან, მივედით ერთ-ერთ რესტორანში იყო გია, მივედით და ძალიან კარგად მახსოვს ის სიტყვები, რაც მითხრა. ოდესმე ჩემი შვილის გვერდით თუ ვინმე იქნება, მინდა ის ვინმე შენიყო. გასაკვირი რა აქვს ამ შენი? ბებიის მასახელეა, ხო, დიდი ბებიის. ეს რა განსებს იწევს შენში კი? ძალიან ბედნიერი ვარ და უფრო მეტად ალბათ დედა იქნებოდა ბედნიერი, რომ ამ ყველაფერს შესწრებოდა. იმიტომ ნუ გავყარდა რაღაც რაღაც არა ამ ქვეყნიურად დედა ჩემს და დედა ჩემს გაზრდილია და ეს საოცრება რო ვენახა საერთოდ არ ვიცი, რომ სასწაული იქნებოდა. ჩემი დროის უკონლობის გამო აი ესეთი აემანი გვაქვს ხოლმე. აი ესე გავისვენეთ ხოლმე მე და ჩემი გოგო. აი ესე ცოტა ხანი განვიწერთებით. მე ესე გადაღება და ასეთებში ბაბუს გავს ცოტა თული და ისეთი ბაბუს თავის სათამაშოებით არ თამაშობს ხოლმე, როცა მე ვარ რატომღაც ამოიჩენა სათამაშო ჩემი ოქროდა ბრილიანტები და ესე ვათამაშებს ხოლმე. აი მეგულიკა იყო თულის გოგო მინდოდა ძალიან, მაგრამ რაღაც მოხდა. მე ხო ამის უნდა ოცნა და შვილი შვილი ყავს გოგო ჩემი ლომეგი გოგო ვინა? გავისწორეთ, აი ესე გავისწორეთ ბატონო. ეს ჩემი ლამაზი გოგო ვინა? ჩემი პრინცესა, ესე ვეძახ ჩემი პრინცესა. ვიკუნა, ალბათ უფრო მეტად ისიქება ამაღელვებული ისი დამიჯახე. თუ ალბათ გიას დამიჯახე, რასაც მოისურვე, მისი აღმატებულება. ხო. მამის ძალიან ხშირად ვიტოვებდი ხოლმე, დამყარდა ხოლმე ძალიან ის ახალგაზრდაც რო ვიყავი და ხალხის ყურადღების ცენტრში ვიყავი ხოლმე და ბავშვი რო დამყავდა და ძალიან მიხაროდა რო ხალხი მიყურებდა და აკაი მამაო ბავშვი თვითონ დაყავსე. მოვიდა ჭამის დრო, აი ეს რამდენი რამ მომიგო, გოგოს ჭამჩილი ხელით
მაგრამ ვეცდები. ჩემო? უკვე ჩემო? ჩემს. მოდი, აი, აი, აი. მოდი, ჩემო, პატარა. აი, და სამზადებული ფაფა არ მოიწონა ჩემს გოჩოს. აი, ხოჩე მოერთადე. ცოტა რომ წამოიზდება, მაგრამ გადაგები ზო წავიყვა ხოლმე და ეს ეინო ჩემს, ხო? ხოლიკა ხო, ხოჩე მოპატარა. ხო, ახლა გაუშიბავა ხო იქით. რომ გადაგებაზე მე იმღეროს ხოლიკა. არა, ამ ფანქანები იყო. ხო, აი ესე ის ასე მოკვდა დღეს ჩემ გოჩოს. ხარ ხარ მაკია? არა, ჯერ მაინც ვერ გაიგებს. არა მღერი. ისე როცა მისმის თვითონ ყვება. მაგრამ უსმეს, რომელიც ვღერა უყარს ყველაზე მეტად. ძალიან უყარს არ ვაპირებ. აჰა. რატო? ვიცი. ანუ ძიძი რო გასმენილებ ხოლმე სიმღერებს. ამ სიმღერაზე განსაკუთრებით რეაგირებს. ეს ყოველ ცეკვას იცინის სადაც უყურებს. პიტაპის ბაბუამის კინო. თუ ვღარა ხო მაშინ? ეს ძღნება პატარა კინოს. ეს ხოლება ეს ხოვრება მას კიდე ასე ჩუმად და სადა მიდის ყველა ფერი და სხვადება შენ მოდი შეგან სევდას გაიფანება გაიფანება